Ევროპის თანამშრომლობისა და უსაფრთხოების ორგანიზაცია წუხს, რომ ქართულ არჩევნებში გენდერული ბალანსი არ არსებობდა. მათი დაკვირვებით სიებში იგრძნობოდა ქალების დეფიციტი. ქართველი დამკვირვებლების დაკვირვებით კი ქალები ჭარბად იყვნენ უბნებს გარეთ სიებით ხელში. ადგილობრივი ორგანიზაციები ამას ამომრჩევლის ნებაზე ირიბზეწოლად დაფასებენ. მართველი პარტია კი ამბობს, რომ მათ ყველაზე უკეთ შეძლეს საკუთარი ამომრჩევლის მობილიზება. სიები თვართ კანონმდებლობას არ ვარღვევთ და არაფერი და ჩემი უფლებაა გიპასუხებ თუ არ გიპასუხებ. შეგიძლიათ მიპასუხოთ რა სიებია რატომ ხართ? არ ვიცით, ვერ გეტყვით. არ ვიცით რა სიებია, რატომ ვარ, რას ვაკეთებ, არ ვიცით. კიდევ ერთი საერთაშორისო ორგანიზაცია, რომელიც ამარჩევნებს აფასებდა, ნორვეგიის ჰელსინკის ჯგუფია. ისინი არჩევნებს ახალქალაქში აკვირდებოდნენ. ყველაზე აღმაშფოთებელი დარღვევა, რაც ჩვენ აღმოაჩინეთ, უბნებზე იყო არაუფლებამოსილი ადამიანების გამოჩენა. როგორც საარჩევნო უბნის შიგნით, ასევე გარეთ. ზოგიერთი ადამიანი, რომელიც ჩვენ ნახეთ სოფლებსა და ქალაქში საარჩევნო უბნებზე, იყვნენ ის ადამიანები, რომლებსაც მანამდე ნაციონალური მოძრაობის საარჩევნო შტაბში შეხვდით. მიუხედავად იმისა, რომ საერთო სიტუაცია ნორმალური იყო, ჩანდა მართველ გუნდს ყავდა ხილული წარმომადგენლობა საარჩევნო უბნებზე, რაც შეგვიძლია ამომრჩევლებზე ზეწოლად შევაფასოთ. ეს პირადობები აქვს მისი. ჩემ დედის არის, თოლია დედი, მამის არის ჩემ. ეს კახეთია სოფელი იორმუღალო. ამომრჩეველი სამი პირადობის მოწმობით და კონვერტში აღმოჩენილი 6 ბიულეტენით. ადამიანის უფლებათა ცენტრმა მოთხოვნის მიუხედავად ცენტრალურ საარჩევნო კომისიას არ შეუთანხმა უბნები, სადაც არჩევნებს დააკვირდებოდა. ასე აღმოჩნდა ცენტრის ხელმძღვანელი კამერით ხელში დარღვევების პირისპირ. რატვარე რამდენია? მიეცით ხმა? ხმა მიეცით? რამდენი წლის ახალ? ეს უკვე სხვა სოფელია, 16-17 წლის ამომრჩევლებით, რომელთა ამოკითხვა სიაში შეუძლებელია. 13 წელი. ამის პირადობა მაჩვენეთ რა თქვენი. Пирадоба. Паспорт, пирадоба. Махир Гаджиеви, 17-01-94, Сагареджо. ხშირად ჩანს კადრში 4 ფეხი ერთ საარჩევნო კაბინაში და ისმის არაქართული მოსახლეობისთვის აზერბაიჯანულ ენაზე მიცემული რჩევა. შემოხაზეთ ხუთი. ხმა რა მოიღე. ეხლა მეორეთაც რო შევიდა კიდევ, ხო, ბესემე. ხო, უკვე ამოიღე და დავწერ საჩივარს სწორედ. თუ ვიღაცა უკარნახებს იქ რომ ბეშ, ხო? მივიღოთ გათხილება, დიახ. გათხილება მივიღებ. ეხლა პირადობის მოწმობის გარეშე აძლევს ხმას? ჩვენ ვიცნობთ. მე რა მოიცნო. ვიდეო ფაქტების გამო, რომელიც კახეთში ცენტრის ხელმძღვანელმა შეაგროვა, ორი უბანი გაუქმდა. მალე ცენტრის მთელი ვიდეო მასალა ერთ ფილმად შეიკრება და ყველა საერთაშორისო ორგანიზაციას გაეგზავნება. მათ შორის ეუთოს, რომელიც საკუთარ საბოლოო დასკვნას ორ თვეში გამოაქვეყნებს. ამ უბნებზე და ზოგადად რეგიონებში შეიძლება ითქვას, რომ საერთაშორისო დამკვირვებელი იყო ძალიან მცირე დოზის წარმოდგენილი. სულ რამდენიმე ადამიანს შეხვდით ასეთ მასშტაბში. შესაბამისად, მათ მიერ მოპოვებული ინფორმაცია ვერ ასახავს მთლიანობაში იმ სურათს, ვერ ქმნის საერთო სრულად, რომელიც იყო ფაქტიურად ამ ოლქებში და ამ უბნებში რეალური სიტუაციას არსებობდა. რა თქმა უნდა, ეს იყო უფრო წინგადადგმული ნაბიჯი, ვიდრე წინა არჩევნები, მაგრამ ზოგადად შეიძლება შევაფასოთ, რომ ძალიან ბევრი სახარვეზები იყო განსაკუთრებით რეგიონებში და რეალურად ეს იყო უხეირო არჩევნები. უხეირო არჩევნები ეს პოლონელი ჟურნალისტის სტატიის სათაურია. იაკობ პაროსინსკი არჩევნებს ადამიანის უფლებათა დაცვის ცენტრთან ერთად მეთვალყურეობდა. პაროსინსკის კრიტიკას საერთაშორისო მედიაში ყველა არ იზიარებს. მაგალითად, მეთიუ კონტინენტის ქართულ არჩევნებზე დაწერილ სტატიაში ვკითხულობთ. თბილისში სეირნობისას ხვდები, რომ ეკონომიკური პროგრესი და დემოკრატიული მართვა ხელი ხელ მიხვებიან ერთმანეთს. დამკვირვებლებიც და პოლიტიკოსებიც აღიარებენ, რომ არჩევნები მხოლოდ არჩევნების დღე არ არის. იგი თარიღის გამოცხადებიდან იწყება და შედეგების შეფასებამდე გრძელდება. ქართული სადამკვირვებლო ორგანიზაციები სამაის სვანეთში მომხდარ შემთხვევას იხსენებენ, როცა თვითხილველების ჩვენებით გუბერნატორი და სხვა ოფიციალური პირები ოპოზიციონერ კანდიდატებს არჩევნებისგან ჩამოშორებას თხოვდნენ. გამოძიება პროკურატურაში მიმდინარეობს.
შევარდაძე სანატრებელი გახდა. სანატრებელი ამათხერ. ში დაგიტვათ ა? ქვენ მაინც გჯობიათ. ასე მგონი, ასე არ ფიქრობდი აქამდე. ახლა დავწმუნდი უკვე. ძალიან სერიოზული დარღვევები ჯერ კიდევ გამოუძიებელია და ვიცით რომ ზოგიერთზე სისხლის სამართლის საქმე აღძრული, თუმცა უკვე საკმაოდ დროა გასული და არაფერი ინფორმაცია არ აქვს, მაგალითად სვანეთის ინციდენტი ცნობილი. იმ ადამიანებს, რომლებიც უშუალოდ მონაწილეობდნენ ამ ინციდენტში, ყველა თავის თანამდებობაზე რჩება. ერთადერთი რეკომენდაცია ქონდა მიცემული ზაზაგოროძეს, რომ შვებულებაში გასულიყო, როგორც ჩვენ ვიცით, ის შვებულებიდან დაბრუნდა და მესტიაში რამდენჯერმე იმყოფებოდა ამ ინციდენტის შემდეგ. ჩვენ ვფიქრობთ, რომ მესტია ჩვენთვის რამდენიმე არასამთავრობო ორგანიზაციისთვის და ჩვენ ამის თაობაზე ვისაუბრეთ. მესტია არის ტესტი, რომლის მიხედვითაც რეალურად შევაფასებთ არჩევნები როგორ დამთავრდა. ჩვენ დაველოდებით გამოძიების შედეგებს. შაბათს მესტიის საკრებულოს პირველი სხდომა გაიმართა. მას ერთი წევრი არ დასწრებია. ვიქტორ ჯაფალიძის ახლობლები ყვებიან, რომ პარტია თავისუფლების კანდიდატი დააშინეს და იგი იძულებული გახდა ქვეყანა დაეტოვებინა. ვიქტორი არ მინახავს იმის შემდეგ, მე არ მინდა ვიქტორზე ვილაპარაკო, მხოლოდ სატელეფონო კონტაქტი გვაქვს, ძალიან იშვიათი და ძალიან თავშეკავებული გასაგები მიზეზების გამო. იმედი მაქვს იქნება თვითონ. მე ნამდვილად არ ვიცი. არ შეიძლება ტელეფონზე ამის ლაპარაკი ალბათ. რა სახის რაზე წოლებიყო. ფაქტი ერთია ის, რასაც ჩვენ აქ ხედავთ, რომ არჩევ ვერ ჩამოვიდა, ვერ ჩაატარა წინასაარჩევნო კამპანია. ჩატარდა უმისოდ და სხვათა შორის ამ დისტანციაზე მოიგო. ვიქტორ ჯაფარიძე თბილისში ორ შაბათს ბრუნდება. რა სიტყვის მესტიის საკრებულოს წევრი ჯერ უცნობია, თუმცა საეჭვო მისი აზრი დაემთხოს პრეზიდენტის შეფასებას პოსტსაბჭოთა სივრცეში ქართული არჩევნების ლიდერობის შესახებ. ჩვენი გადაცემა ამით დასრულებულია. ჩვენ ერთმანეთს შემდეგ კვირას საღამოს 9 საათზე კვლავ მაესტროზე შევხვდებით. კარგად ბრძანდებოდეთ.